მეგობრებო, ჩემო ქართველო ხალხო, დრო აღარ ჩება იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა მთლიანად ჭაობში არ შეიძიროს. ჩაყმითულია და ისედაც უკვე სულ სხაფავს. ეხლა მე რას მინდა ავხსნა? ვიცი, ცოტა პრობლემები მაქვს საერთოდ იმ ახსნის მხრივ, რომ ძალიან, მაგრამ მიგახვედროთ, თუ რას ნიშნავს და რა ხდება დღეს საქართველოს თავს, მაგრამ შევეცდები, რომ ავხსნა. Და თუ მიხვდებით ამას და კიდე არ გამოვალთ და ხელისუფლებას არ ვაიძულებთ, რომ ჩვენს მიერ მოთხოვნილ ნაბიჯზე მან გააკეთოს დადებითი შეფასება და ქვეყანა შემოაბრინოს, ბოლომდე უნდა გავაკეთოთ გასაკეთებელი, რასაც გული გვეტყვის. ვინც არ გამოხვალთ 11 ნოემბერს საღამოს 5 საათიდან და იმას მიხვდებით, თუ მე რას გეუბნებით და რისი თქმაც მინდა, აი თქვენ ქართველობას აი მიმიფუთხებია. დავიწყებთ იმით, რომ ყველამ კარგად იცი, მოლოდინში ვართ მაიდანი, ანტიმაიდანი, რომელიც ქვეყნისთვის არის დამღუპველი და უკვე გადარჩენის შემდეგ შანსები საერთოდ ნული არის, აღარ არსებობს და ისედაც ჭაობში ჩაძირული უბრალოდ ქვეყანა ჩაიყვინთება. სხვა კარგი არაფერი არ მოხდება. ამაში დარწმუნებული ვარ 1000000%. და ამ ფონზე რაც მიმდინარეობს საკანონმდებლო ორგანოში, პარლამენტში, ღებულობენ დადგენილებებს მიწის გადასახადის შესახებ. აი ფაქტიურად დააკვირდით, კარგად მინდა გაიაზროთ, რომ მიწის გადასახადი დაეკისრება ყველას, ვისაც აქვს მიწა. ვისაც გააჩნია მიწა, ის გადაიხდის გადასახად სახელმწიფოში. რა შრება ამ დროს გლეხი? იმიტომ რომ ბევრი მიატოვებს მიწას, რათა გადასახადი არ გაიყიდოს, ან შეეცდება რომ მიწა გაყიდოს. და თავისთავად დღეს არ არის კანონი ის, რომ მიწა არ შეიძლება გაიყიდოს უცხოელებზე. ფაქტიურად სახელმწიფო გაიძულებს, რომ შენს ადგილმდებარეობაში მიწა რო გაქვს, აიღო და შენ თვითონ რო გაყიდო. მიხვდით რისი თქმა მინდა? მაგრამ უყური აქ არის მეორე მეთოდი. სახელმწიფო შენ არ გეუბნება იმას, რომ მიწას თუ არ დაამუშავებ, მაშინ გადაგახტევინებ გადასახადს. აი მინდა დააკვირდეთ კარგად, თუ მიწას არ დაამუშავებ და თითოლარად და ორლარად რო გაქვთ ნაყიდი და ელოდებით, რომ აი გაყიდო, და თუ თქვენ მაგ მიწას არ დაამუშავებთ და თუ თქვენ მაგ მიწაზე რაიმეს არ გააკეთებთ, მაშინ ჩამოგართმევთ და მაშინ დაგბეგრავთ. აი ამ კანონს არ უშვებს. რატო? იმიტომ რომ მას ისედაც განადგურებული აქვს სოფლის მეურნეობა და უნდა საერთოდ ძირიანა მოსპოს ეს სოფლის მეურნეობა მთლიანად, რომ გადავიდეთ არაჯანსაღ კვებაზე, რომ გადავიდეთ უცხოეთიდან შემოტანულ პროდუქტებზე, რომ ფაქტიურად ჩვენ არ გაგვაჩნდეს ჩვენი პროდუქცია, რომელიც ჩვენ შევძლებთ სადმე გატანას. ან და აი ამ ფონზე კიდე ამ რა ქვია მაიდანი, ანტიმაიდანის ფრონსი ფაქტიურად უკვე მეორე კანონსაც ხებულობს, რომ საძოვრებზე
ადამიანი თუ გაიყვანს საქონელს, ის დაჯარიმდება. თან სულადობის მიხედვით და კაი გაყოლა დიდი თანხებით დაჯარიმდება. აკაც ძალიან კარგად დააკვირდით. ხელისუფლება არეუბნება სოფლელებს, რომ თქვენ თუ საქონელს იყოლიებთ, ათესული, ოცესული ოღონდ გაამრავლეთ და მე მოგცემთ ამ ტერიტორიებს, რომ მე ისარგებლოთ, ოღონდ თუ გაამრავლებთ. მიხვდით, რის თქმა მინდა? აი, ოღონდ შენ გაამრავლე და მე მოგაძლევ ამ საძოვრებას, არ ჩუქნი, მაგრამ გამოიყენე, ოღონდ შენ გაამრავლე საქონელი და კი არ აიძულებს ხალს, რომ მოამრავლოს უფრო პირიქით, წნეხს ადებ, შულ შენ გამოიყვან საქონელ საძოვარზე, შენ მე დაგაჯარიმებ. რო ფაქტიურად მან ეს საქონელი ეიღოს და მეიცილოს, მოსპოს საქონელი, საქონელს რომ მოსპოს, მერე თავისთავად არც სათიბები მათ ფლობელობაში არსებული სათიბების არაფერში აღარ ჭირდება, რაც ფაქტიურად იგივე ჯარიმას იწვევს, იგივე გადასახადებს იწვევს მათ ფლობელობაში, კერძო ფლობელობაში, და იმასაც უკვე აიძულებენ, რომ მან გაყიდოს. იძულებულს ხდიან, იმიტომ რომ ცარიელ მიწაზე როცა კიდე სათიბს ბალახს ვერ და ვერ მოიყვანს, არ ჭირდება არაფერში. ფაქტიურად დღეს ჩვენი სახელმწიფო ეწევა ანტიეროვნულს. მე არ ვიცი ამას ვინ დებილები, ვინ არაჯანსაღი აზროვნების ადამიანები ამას ეუბნებიან და ამას ჩვენი პარლამენტის წევრები რომ ხარს უჭერენ. ეგ არის ერის დაღუპვა, ეს არის ქვეყნის დაღუპვა. თქვენ თვითონაც კარგად დაფიქრდით, რომ უკვე ამზადებენ ამ ტერიტორიებს, სხვისთვის ამზადებენ. და ჩვენ დღეს თუ არ გამოვალთ 11 ნოემბერს, თუ ვერი, ბერი, ბნელი ერთად არ შევიკრიბებით ამ პარტიების შემხედვარე, უკვე მე დავიღალე რა, უკვე აუ, ნუ ვერაფერს ვერ ვიტყვი რა, იმიტომ რომ არავის არ უნდა ტრაკის გაქანება, არავის არ უნდა შეერთება, არავის თითქოს აი ყველა მოდი დავით, მოდი შენ შემოგვიერთი, მოდი შევცვალოთ საქართველო, მოდი ჩვენ ვართ პატრიოტები, ჩვენ ვართ გემრიელი ხალხი, ჩვენ ვართ ქართველი მამულშვილები, თქვენი დედებიც და ჯიშებიც და ჯილაგებიც, არც ერთი არ ხართ თქვენ არც პატრიოტები, არც ქართველები, არც მამულიშვილები, თქვენ ხართ უჯიშოები. უჯიშოები იმ პარლამენტის დეპუტატები, რომ სხედან იქა, იმაცე ნაკლები არ ხართ, ვირიშვილები და ძაღლიშვილები ხართ. თუ არ გამოხვალთ 11 ნოემბრიდან, თუ არ შეიკრიბებით თქვენი დედების გადახნა კიდე მთელი მსოფლიოს ჯუნგლებმა, და ქართველო ხალხო, ნუ მიმაფურთხებინებთ, ნუ მაიძულებთ, ან ჩამკოლეთ, ან გამოვიდეთ. გამოვიდეთ და გასაკეთებელი ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ამას სხვა არავინ არ გააკეთებს. სახელმწიფოს გაერთიანების ეშინია, და ისიც რატო ეშინია? იმიტომ რომ მისმა ამორჩეველმა არ გეიგოს თუ ჩვენ რა სამართლიანი მოთხოვნა გვექნება. მისმა ამორჩეველმა ჩვენ აი გეფიცებით, რომ უფალი არის ჩვენთან, ოღონდ გადავდგათ ერთი ნაბიჯი, ერთი გემრიელი ნაბიჯი გადავდგათ და აი გეფიცებით, დედის სულს თუ არავაცლით ამ გაფარჩაკებულ, ამ მაიმუნ პარლამენტარებს, თუ ისევ მათ არ იტყვიან, რომ ვინ აძლევს და იმ ხელებს არ მოაჭრის, საიდანაც რომ ამ ბრძანებებს ღებულობენ. აი გეფიცებით, თუ გამოხვალთ, თუ დავდგებით ერთად, თუ ეს პარტიები ტვინს გააქანებენ და ერთად დადგებიან, ერთად დავდგებით, გეფიცებით, გეფიცებით, რომ უფალი არის ჩვენთან, უფალი გვეხვეწება, რომ ოღონდ ერთი დაიწყეთ და მან ჩვენთან იქნება ხალხო. ძალიან გთხოვთ, 11 ნოემბრიდან, საღამოდან, ნუ შევაფურთხებთ ჩვენ ქართველ ეროვნებას,
ჩვენ წინაპრებს, ჩვენ მომავალ თაობას და ნუ გავაკეთებთ არასორ გზას, რომელიც ბოლომდე ჩაგვზირავს და ჩაფლა. გემუდარებით, ვიაროთ ღმერთის გზაზე.